გასულ კვირას ვაკე საბურთალოს სასაფლაოზე ქურდულ კრიმინალური სამყაროს ერთ-ერთი ავტორიტეტი რუსული ციხის საერთო ოფშიაკის თავი დაკრძალეს. გია ფარფალიას იგივე გია გალსკის დაკრძალვაზე ამ ეთერში არ ვისაუბრებდით რომ არა პროცესის პომპეზურობა და საფლავზე ნანახი ყვავილების გვირგვინები რვა ქიმიანი ვარსკვლავების გამოსახულებით და წარწერით რომ ქურდს ბოლო გზაზე სხვადასხვა საძმო აცილებდა. მაგალითად ერთ-ერთ სამგლოვიარო ყვავილების გვირგვინზე ეწერა რომ გიას მთაწმინდის საძმო ემშვიდობება. ბინარიან ადამიანები, ვინც კრიმინალური ავტორიტეტი ყველა ქურდული წესის დაცვით დაკრძალეს, ამის გარკვევას ჩვენ ამ რეპორტაჟში არ ვცდილობ. უბრალოდ გიჩვენებთ, როგორ ახერხებენ ხელისუფლების დახმარებით სხვადასხვა საძმოებით უკრიმინალური გაგების ადამიანები აკეთონ ის, რაც უნდათ და ისე, როგორც მათ უნდათ დამაში, რა როლი აქვს ხელისუფლებას. გია გალსკი ომსკის ციხეში საეჭვო ვითარებაში გარდაიცვალა. ჩვენ კრიმინალური ავტორიტეტის ოჯახსაც ვესაუბრეთ და მათ ოფიციალური ვერსიის თითქოს 45 წლის ფარფალია ინსულტით გარდაიცვალა არ სჯერათ და ამბობენ რომ ქურდი მოკლეს. თაწმინდის საძმო, ჩიტის საძმო, სლოვაკეთის, რუმინეთის, იზმაილის საძმოები. ასე გამოიყურება ქართველი ქურდის კახა ფარფალიას, იგივე კახა გალსკის საფლავი თბილისში. გავლენიანი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის საქართველოს და პოსტსაბჭოთა ქვეყნების კრიმინალურმა ავტორიტეტებმა რვა ქიმიანი სიმბოლიკის ქურდული გვირგვინებით უკანასკნელ გზაზე გააცილეს. ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის საქართველოში 1 ოქტომბერს ჩამოასვენეს. 3 ოქტომბერს კი ვაკის სასაფლაოზე პომპეზურად დაკრძალეს. კახა გალსკისთვის ადგილი ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ პრესტიჟულ სასაფლაოზე ეკლესიის გვერდით მოიწებნა, სადაც რიგითი მოქალაქეებისთვის თავისუფალი ადგილი უბრალოდ არ არსებობს. აჩუქეს თუ მიყიდეს სამუდამო განსასვენებელი ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდს. ამ კითხვაზე ვაკის სასაფლაოს ადმინისტრაციამ არ გვიპასუხა, თუმცა სასაფლაოს ძვირადღირებულ ფასებზე ინფორმაცია მოგვაწოდა. ერთი ადგილისთვის, ერთი მცვალებულისთვის. ერთი ადგილი ასეთი არ არსებობს. ანუ ორი ადგილი? ორ ადგილიანი? 4, 5. ორ ადგილიანის ფასი რომ მითხრათ მაშინ. ორ ადგილიანი ვის 10000 ლარი. და ვის 14000 ლარი. კანონიერი ქურდი რომ დაკრძალეს, რა ფასად გაყიდეთ? ხო, ვიცი, ახლა ჟურნალისტი ხარ. ხო და მიყურით. რამდენში გავყიდი, რა თქვია? ანუ რა ფასად გაიყიდა? ისე გავყიდი, ხო? რა ღირს? ვაკის სასაფლაოს ტარიფებით კრიმინალური ავტორიტეტის რამდენიმე ადგილიანი საფლავი 30000 დოლარამდე დაჯდებოდა. გალსკის, რომელსაც რუსული ეგრეთ წოდებული ოფშიაკი ებარა, ერთი კვირის წინ დაკრძალეს. თუმცა ქურდული გვირგვინები რვა ქიმიანის სიმბოლიკით და წარწერებით იქიდან დღემდე არავის აუღია. ეს წარწერები ციხის ყოფილი დირექტორისთვის დასტურია იმის, რომ კრიმინალური მენტალიტეტიც არსა დარწასულა. ხელი ხელს ბანს პრინციპია, ისე არ არის, რომ მარტო ცალმხრივ გათხდებოდეს ეს პატივისცემა. თავისთავად მე ეს ძველი ბიჭები აწინა საარჩევნო პერიოდში და არჩევნების დღეს ემხრობიან და რაც შეუძლიათ იმას აკეთებენ ქართული ოცნებისთვის. კახა გალსკი ომსკის ციხეში 24 სექტემბერს საეჭვო ვითარებაში გარდაიცვალა. ოფიციალური ვერსიით ფარფალია ინსულტით გარდაიცვალა, თუმცა კახა ფარფალიას გარდაცვალებას რუსეთის საჯელახსულების დაწესებულებაში უხმაურად არჩაულია. პატიმრები მის მკვლელობაზე ალაპარაკდნენ. ინტერნეტში გავრცელებულ ვიდეოში ჩანს პატიმარის სხვა მსჯავრდებულებს ფარფალიას მკვლელობის შესახებ როგორ აწყობინებს. Сегодня был убит наш старший брат, Каха Парпалия. Давайте пожелаем ему царства небесного и вечной памяти. როგორც ჩანს, კრიმინალური ავტორიტეტის გავლენები საქართველოსიც დღემდე დიდია, რაც გალსკის დაკრძალვამაც დაადასტურა. თბილისში ფიქრობენ, რომ ქურდული სამყაროს გავლენები იმიტომ გაძლიერდა, რომ კრიმინალთან ურთიერთობით მართველი გუნდი ძალაუფლების გახანგრძლივებას ცდილობს. დღეს პოლიციაში 70-80% მუშაობენ ისევ ის მაგარი ბიჭები და მაგარი გოგოები, რომლებიც მუშაობდნენ 2012 წლამდე და ღირსეულად ებრძოდნენ კრიმინალს. ანუ რა მოხდა? უბრალოდ ნება, პოლიტიკური ნება აღარ არის კრიმინალთან ბრძოლის. მიზანმიმართულად მიმდინარეობს
პოლიციის დაკანინება. Რამდენი ძველი ბიჭის გურსაც ქართული ოსნება იგებს ამ მოქმედებით. ორი იმდენ ხმას კარგავს პოლიციელის და კანონმორჩილი მოქალაქეების. Kurduli subkulturis gavlenebi igrdznoba kuchebshi, tsartserebi khvdeba kedlebze. Egre tsodebuli ubnis bichebis shekrebebi chvens dghvandelobashi issev dabrunda. Kucha pirdapir kavshirshia tsikhestan. Ikaurobas ki egre tsodebuli kriminaluri avtoritetebi martaven. Gveubneba initsiativa moqvladi jgupebis reabilitatsiis tavjdomare, romelmats Eurokavshiris dafinansebit kartuli otsnebis periodshi 2013-dan 2019 tslamde saqchol asulebis datsesebulebebshi kleva chaata. დაყოფილი პატიმრები ასევე ციხის ყოფილი თანამშრომლები გამოკითხა. პატიმრებთან საუბრით დასტურდება, რომ ციხეში ვითარებას კრიმინალები მართავენ. ადმინისტრაცია და ისინი ჩახუტებულები არიან. ადმინისტრაცია უწყობს ხელს რომელიმეს დაწინაურებას მაყურებლად. ადმინისტრაციას აწყობს სიწყნარე იყოს და რომელსაც მეტი ავტორიტეტი აქვს ხელს უწყობენ, რომ იმან მართოს. ამისთვის რაღაც პრივილეგიებს უკეთებს. Დაუშვათ შემოიტანოს სიგარეტი, ან გახსნან პაემანი, სიგარეტის დიდ რაოდენობაზეა საუბარი. Მერე გარეთ აგზავნიან, იცვლება ფულში. მთელი ამბებია. Სართულზე ამათი საკანი ღია დამხვდა. ჩაკეტილი არ იყო, მიხრული იყო. პატიმარი გამოდიოდა, მიდიოდა, რეკავდა ნებართვის გარეშე. ვიკითხე ისინი ასე რატომ დადიან მეთქი. ერთ-ერთმა თანამშრომელმა მითხრა, კრიმინალური ავტორიტეტიაო. 2014 წელს დირექტორს ყოველ კვირა ხინკალი შემოქონდა კორპუსის მაყურებლებისთვის. იყო ეგეთი პერიოდიც. ერთ-ერთი კრიმინალური ავტორიტეტი იბარებდა მინისტრს, დეპარტამენტის უფროსს. ესენი თითის წვერებზე მოდიოდნენ, რომ ეს საქმე შიგნით მოგვარებულიყო და მაყურებლების ესეთი ხელდაფარების და ამ კაცის წამების საკითხი სადმე არ წასულიყო. საკუთარი ძმაც რომ ყოლოდა გვერდით ჯერ ქურდული და მერე ძმა იყო, რომ იტყვის მაყურებელი უნდა იყოს გასაგები შენთვის. Თუ გააკეთებ დიდი არც არაფერი, თუ არ გააკეთებ გავიწროებენ მიდგომებით ტექნიკურად. როდესაც გავსაუბრები ვარ ეგრეთ წოდებულ მაყურებელს, მას აუხსნია, რომ ევალება სიმშვიდე იყოს დაწესებულებაში. ამას პირდაპირ ავალებს ადმინისტრაცია, რომ მოაგვაროს კონფლიქტები პატიმართა შორის, შიმშილობები, პროტესტები, აგრესიული ქცევა, ანუ სიმშვიდის გარანტია. როდესაც ძლიერდება კრიმინალური სუბკულტურა, ეს არის სახელმწიფო ინსტიტუტები თავის ფუნქციას ვერ ასრულებენ და ისინი ფაქტობრივად ითავსებენ ამ ფუნქციას. და ამის მაგალითები იყო ახლა 90 წლები როგორ თქვი და იქ სახელმწიფო ინსტიტუციების რღვევა წავიდა იმის ადგილს ჩაანაცვლა ამან. თუ სახელმწიფო ინსტიტუციები ვერ ასრულებენ თავის ფუნქციას, ფაქტობრივად ამას ანაცვლებს მერე ჩვეულებრივ ეს კრიმინალური ორგანიზებული დანაშაულების ჯგუფები. ქართულ კანონმდებლობაში ქურდული სამყაროს წევრობა დასჯადი მხოლოდ 2006 წლიდან გახდა. იქამდე კი დანაშაულებრივი სამყაროს წევრები ქვეყნის ყველა სფეროს აკონტროლებდნენ. მათი გავლენები ძლიერი იყო პოლიტიკასა და ფინანსურ სექტორში. საქართველოს ისტორიას ახსოვს ქურდების მთავრობაც. 90-იან წლებში მინისტრებს სწორედ ქურდები ნიშნავდნენ. საქართველოში სამხედრო საბჭო რო შეიქმნა, იქ თავდაცვის ყოფილი მინისტრი, ყოფილი პრემიერ-მინისტრი და ეგრეთ წოდებული ყოფილი კანონიერი ქურდი აღმოჩნდა, თუმცა რო გითხართ, რომ ესეც ყველაფერს წმეთდა არა. დღესაც ბევრს საუბრობენ, რომ ქართული ოცნება ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდების წახალისებით ძალაუფლების შენარჩუნებას ცდილობს, რასაც საძმოების ღიად გამოჩენა, საარჩევნო პროცესები და ციხეში არსებული მდგომარეობა ადასტურებს. გავლენების მოპოვებაში ქურდულ სამყაროს ხელისუფლება ეხმარება. მის შეიძლება იყოს თაწმინდის საძმო, ეს ყველაზე უკეთ ალბათ სამი თაობის თაწმინდელებს ეწოდინებათ. სანამ კრიმინალი და ქურდული სამყარო 21 საუკუნეშიც დიდი რომანტიზმი ცარგებლობს და სანამ ხელისუფლება მათ გავლენებისა და სკამების შენარჩუნებისთვის იყენებს, თავად პოლიცია ემსგავსება კრიმინალს სამწუხაროდ.